Gen metre. Monatiles, Italian საყვარელ ადამიანს, ძალიან საყვარელ ადამიანს, ძალიან აი არ ვიცი რა, უსაყვარლეს ადამიანს. Უკრაინიდან, იგი გახლავთ 6 წლის, Gvanca Gogiberidze, გთხოვთ. Gvanca, როგორ ახარ? Კარგად. Მე და Gvanca შევთანხმდით ერთ რამეზე, ბიბი. Თურმე ქართველები მღერით ყველაზე კარგად უკრაინულ სიმღერებს. ეხლა თქვენ ამაში თვითონ დარწმუნდებით. Маша, ასე Gvanca. Რა შეგვისულებ ჩემო კარგო, რა ქვია შენ სიმღერას? Девчонка Оленка. Оленка. Ано девчонка Оленка. Кთხოვთ Gvanca? Gvanca, ოჩა, ძალიან მაგარი ხარ. Პროფესიონალი ეს ბავში, იცით? ძალიან კარგია, ოჩა. ხოთ მაგარი. ძალიანებრივი ხარ. ძალიან კარგი ხარ. აი, არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის ხმაგაკ ულამაზესი, ძლიერი, ისე კარგი, ძალიან არტისტული, სუფთად გვიმღერე, ძალიან და არ ვიცი, მე ძალიან მიხარია თქვენ. ჩვენთან ხარ, ესე გაგიცანით, აი თქვენ რაღაც ესე პირველები ხართ, ლენტი გაჭერით. Tu შეიძლება ასე ითქვას, ხო და რაღაც აი ეს მიღებული სიამოვნება, მე მგონი ჩვენიც და თქვენიც უნდა გაგყვეთ მთელი ცხოვრების მანძილზე, მე მგონი. Არა ჩვეულებრივი. Უღმე სიმადლობა. Გავდანგიული. დიდი მადლობა. რაღაც ისი თოჯინასავით გოგო, ძალიან ლამაზი გოგო. ეს არ არის მარტო სიმღერა, მიმიკა, პლასტიკა, ყველა ყველაფერი ერთად არის, დიახ. მე მგონი ძალიან დიდი მომავალი აქ. დიდი მადლობა მინდა ვუთხრა. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. თამარ, თქვენ მართალი ბრძანდებოდით, შესანიშნავი ახალგაზრდა. გავაცილოთ. ჩვენი Gvanca, დიდი მადლობა. ძმა Gvanca Gogiberidze სიმღერა დიჩონგა ოლინკა. Gvanca Gogiberidze, მივესალმოთ. ეხლავე, ეხლავე. მე მგონა მიკროფონი გინდოდა, კი ბატონო. Gvanca მარც მეტი არც ნაკლები გამოაცხადა, რომ მეც უნდა ვიმღერო მანანაო და ვერავინ ვერ დაუდგა წინ, ესე იყო არა? ასე რომ დღეს Gvancaც გვისრულებს მანანას. არ უნდა სხვა სიმღერა. ამაში აქ პატარა საიდუმლოც არის, იცით? ბავშვების ერთ-ერთი პედაგოგის სახელი არის მანანა. მანანა ორჩილაძე. Და ძალიან უყვართ ამ ბავშვებს ეს ადამიანი და ასე რომ ვამღეროთ მას ასე ჩვენი Gvanca შეასრულებს სიმღერას მანანა კომპოზიტორი მერი დავითაშვილი გთხოვთ Thank you.
სხვებში არც ეს ბავშვი არ შეგეშალოთ, მანანა იცოდე, სალა არც ემილია რა. მაგარი კაცი ხარ ძალიან. დრამერი ხო მხეცი ლომი ამას ვენაცვლი. აბა როგორ შესრულება იყო? Gvanca, ხო? გამარჯობა. ძალიან კარგი გოგო ხარ, ძალიან მომეწონე წინატურში. დღესაც არაჩვეულებრივი ვიყავი, კარგად სწორად მღერი ხარ, სუფთად, ძალიან არტისტული ხარ და რა ძალიან მომეწონა ესეთი ძალიან პრინციპული ყოფილხარ და შენ ბევრს მიაღწევ, აბა შენიც. დიდი მადლობა Gvancas, გავაცილოთ ჩვენი Gvanca Gogiberidze. უგულმესი მადლობა მას.